საქართველოს პირველმა ლედი მაკა ჩიჩუამ გახდი ბესტსელერის ავტორის გამარჯვებულის შორენა ხუხუას წიგნის ყდისთვის ილუსტრაცია შექმნა. წიგნის შემოვალ ეტლით წარდგენა ოქტომბერში გაიმართება. საქართველოს პირველმა ლედიმ პალიტრაელის წარმომადგენლები და კონკურსის გამარჯვებული საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მიიღო. რამდენიმე ნაწარმოები შემომთავაზეს, გადავიკითხე და ძალიან ბევრი არ მიფიქრია ისე ავირჩიე. ხუხუას მე შემოვალ ეტლით, თუ შემოვალ ეტლით, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან ახლობელი თემაა. მე მეგობრობ შეზღუდული შესაძლებლობების ადამიანების ფართო სპექტრთან, არა მარტო ეტლიანებთან. და ჩემთვის ძალიან ესეთი ბევრი ნიუანსი იყო იქ, ისეთი ახლობელი ნაცნობი და ძალიან კარგი ენიტყვება. მაკა ჩიჩუას შესახებ ვიცოდით, რომ ის იყო მხატვარი და ძალიან კარგი, ძალიან ნიჭიერი ფერმწერი. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ის აუცილებლად დაინტერესდებოდა ახალგაზრდა ავტორების მხარდაჭერის იდეით. აუცილებლად, თუ კი მოეწონებოდა რა თქმა უნდა ნაწარმოები, აუცილებლად არ დაგვზარდებოდა და დათანხმდებოდა ილუსტრაციაზე მუშაობას. ჩემთვის მართლაც მოულოდნელი იყო, როდესაც დავინახე ასეთი ფერადი. მე კი წარმომედგინა ფერადად, მაგრამ ჩვენ მანამდე არ შევხვედრივართ, სანამ პირველი ლედი დახატავდა ამ ყდას. და მზისკენ შებრუნებული ნახატი. ზუსტად ესე წარმომედგინა, რომ ეტლი აუცილებლად ნაყოფილიყო, რადგან რომანის თემა, ერთ-ერთი წამყვანი თემა არის ის შემოთემი.